დადგის სხვა სიახლეების საავტომობილო გზების სექტორის განვითარებაზე რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია ედუარდ ბირიუკოვს ევროპა კავკასია აზიის დამაკავშირებელი დერეფნის გენერალურ მდივანს ესაუბრა. ბირიუკოვის განცხადებით აღნიშნული სფეროს განვითარება სახელმწიფოთა შორის თანამშრომლობის გაძლიერების შესაძლებლობას იძლევა. სტუმარმა ტრასეკას ფუნქციებსა და მიზნებზეც გაამახვილა ყურადღება. დავით ნარმანიამ გენერალურ მდივანს საქართველოს ცენტრალურ მაგისტრალებზე მიმდინარე სამუშაოები გააცნო. Ადი უწება ტრასეკასთან თანამშრომლობის თვალსაზრისით საქართველოს შეარია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო, თუმცა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით ჩვენი სამინისტროს როლიც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ვჭიდროთ თანამშრომლობთ ეკონომიკური განვითარების სამინისტროსაც იმისათვის, რომ საერთო პოლიტიკით მოახდინოთ ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალის სრული რეალიზაცია. ტრასეკას ქვეყნებისთვის საქართველო მნიშვნელოვან ტრანზიტულ ქვეყნად განიხილება. ინფრასტრუქტურის მეტად განვითარება ქვეყანაში ტრანზიტულ მოძრაობას გააიონებს, რაც ხელშეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლას. ჩვენ შევთანხმდით, რომ ვითანამშრომლებთ საკმაოდ ბევრ საკითხში და ვიმედოვნებთ, რომ მომავალი წლისთვის ჩვენი გეგმების უმრავლესობა რეალიზებული იქნება.